ერთი მხრივ პოლიცაბჭოს დაშლის მოთხოვნა, მეორე მხრივ პოლიცაბჭოს გაფართოება. Ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელობა დაეყრდნო მიხეილ სააკაშვილის მიმართვას და პოლიტიკურ საბჭოში ის პირები შეიყვანა, რომლებიც მესამე პრეზიდენტის ტექსტში ეწერა. Ამასთან დაამატა სხვები სულ 20 ადამიანი. Ჯერჯერობით დუმს პარტიის ყოფილი თავმჯდომარე, თუმცა აქტიურობენ ნიკა მელიას თანამოაზრეები და ლევან ხაბეიშვილის გადადგომას მოითხოვენ. Ამასთან უკანონოს უწოდებენ პოლიტიკურ საბჭოს. Ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ საბჭოს 20 ახალი წევრი ჰყავს. Ახალ წევრებს შორის არიან ისეთებიც, რომლებსაც მოქმედი მენეჯმენტის მმართველობა არ მოსწონთ. Თუმცა შეთავაზებას დათანხმდნენ და დღეს პარტიის ცენტრალურ ოფისში პოლიტსაბჭოს ხდომას დაესწრნენ. ყოველთვის ყველანაირი დაყოფა მაშინ როცა საბრძოლი არის, გუნი მიმაჩნდა და მიმაჩნია არასწორად, ეს ყოველთვის ესე იყო. Წინა პოლიტსაბჭოში პირადად ბატონი მიხეილ სააკაშვილის თხოვნით და ინიციატივა იყო და მე მაშინ გავიზიარე ეს თხოვნა და ინიციატივა. Ანალოგიური არის ეხლა პირადად მისი თხოვნის გამო ვარ. Მე უბრალოდ ვხედავ იმას, რომ ჯერ კიდევ არსებობს საბედნიერო რესურსი იმისი, რომ რაღაცები შეიცვალოს და აი ეს პოლარიზაცია რაღაცნაირად დასრულდეს. ჩვენ წინ გვაქვს დეოკუპაციისთვის უმძიმესი ბრძოლა, რაც გადის აი რეჟიმის შეცვლის ბრძოლაზე და ამ პირობებში ძალიან მნიშვნელოვანია ერთობა. წინა პოლიტსაბჭოს წარმომადგენლის თუ სურს ახალ პოლიტსაბჭოში მუშაობა, პოლიტიკური გადაწყვეტილება არის კარიღია, შესაბამისად შეუძლებელია, რომ ამან არ იმუშაოს და შეუძლებელია კვანზე არ გაიხსნას. Პოლიტსაბჭოს ახალი წევრები ამნაბიჯით ერთობის მანიფესტსაც უერთდებიან, რომელსაც პარტიის ყოფილი თავმჯდომარე ნიკა მელია ემიჯნება და ხელს არ აწერს. მას პარტიის მოქმედი ხელმძღვანელობის შეთავაზება დღეს არ მიუღია და პარტიის ოფისში არ გამოჩენილა. მისი პოზიციების გამზიარებლები კი დღევანდელ ნაბიჯს შერიგების და პარტიაში არსებული მწვავე კრიზისის დაძლევის სურვილით ხსნიან. ამის მოლოდინი აქვს მოქმედ თავმჯდომარესაც. Ღია კარისტრევას ყველამდე შეეშვას, შანტაჟს ნაციონალური მოძრაობა არ ექმნებარება, ეს კარგად უნდა ესმოდეს. ამიტომ ვისაც სურს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ბრძოლა, შეუძლიათ ეს აკეთონ ნაციონალური მოძრაობასთან ერთად. ან ცალკე აკეთონ თავად, ან როგორც თავად გაუხარდებათ. რაც შეეხება მანიფესტს, მანიფესტის გამოქვეყნების თანავე თქვით, რომ ყველა ადამიანი, ვინც შეუერთდება მანიფესტს და გაიზიარებს ამ სულისკვეთებას, ცხადია ნაციონალური მოძრაობისთვის კარი არის ღია. Ძველი პოლიტსაბჭოს ის წევრები კი, რომლებიც პოზიციებს არ ცვლიან, მოქმედი პოლიტსაბჭოს ლეგიტიმაციას არ აღიარებენ და ლევან ხაბეიშვილის გადადგომას მოითხოვენ, პარტიის ცენტრალურ ოფისში დღეს არ გამოჩენილან. კრიზისის დაძლევის გზას არაპოლიტიკური საბჭოს გაფართოებასა და იქ განაწილებული წევრების შეყვანაში, არამედ მოქმედი მენეჯმენტის გადადგომაში ხედავენ. ჩემი მოწოდება შენს მიმართ დარჩევა. Ჩემ მეგობარო ლევან, ამ სკამს ნუ ჩაეჭიდება. არ გიღირს იმად, რომ პარტიის მრავალწლიან ისტორიაში ყველაზე შავი ასოები შევიდე შენი მართველობა, შენი თავმჯდომარეობა, ისევე როგორც დღევანდელი წარმოდგენილი მენეჯმენტის. ამიტომ მოგიწოდეთ ლევან, რომ გადადგე. პოლიტიკურ საბჭოს რამდენი წევრიც არ უნდა დაემატოს, მას ლეგიტიმურს ვერ გახდის. ნიკა მელიას ფლანგის წარმომადგენლებს დღეს პარტიის ცენტრალური ოფისიდან თანაპარტიელებმა საჯაროდ მიმართეს, სანამ შერიგების დრო და რესურსი არსებობს პოზიციებს გადახედონ. პოლიტიკური საბჭოს კარი ჯერ არ დაუხურავთ. ამ შეთავაზების ადრესატად დღეს პარტიის პოლიტიკურმა მდივანმა ნიკა მელიაც დაასახელა, რომლის პარტიაში ყოფნა არ ყოფნის საკითხი ჯერაც გაურკვეველია. ახლა მე ვთხოვ ყველა ჩემს მეგობარს, განურჩევლად ვის რა აზრი აქვს, დავუჯეროთ მიხეილ სააკაშვილს და გავყვეთ იმ გზას, რასაც გვაჩვენებს მიშა. გარკვევით თქვა პარტიის თავმჯდომარემ, ყველა ადამიანი, ვინც იყო ყოფილ პოლიტსაბჭოში, ძველ პოლიტსაბჭოში, ყველაში იგულისხმება ყველა. ტყუილია, არავინ არ გაურიცხია პარტია. Პარტიის პოლიტიკურმა მდივანმა დღეს დააკონკრეტა, რომ ნიკა მელიას გარიცხვის დოკუმენტი არ არსებობს და მან პარტიის მიღმა ყოფნა თავად აირჩია. Რას აპირებს? ბუნდოვანია. პარტიის ყოფილი თავმჯდომარე საჯარო დარჩნდება. თანაპარტიელები კი ეუბნებიან, რომ მის ფლანგს ერთობის მანიფესტის მხარდასაჭერად და პოლიტსაბჭოს გაფართოების შეთავაზების მისაღებად დრო ჯერ კიდევ აქვს, ყრილობის ჩანიშვნამდე, რომელმაც საბჭოს ახალი წევრები ოფიციალურად უნდა დაამტკიცოს.